ოფისიდან. და ახლა გუბასანი კიძის პოლიტიკური ნებებისა და განულებული ოპოზიციის შესახებ. პოლიტიკურ ველზე ამჯერად სააკაშვილის მოკავშირედ მყოფი ერთადერთ ლიდერად სწორედ მას მსჯავრდებულს აღიარებს. ყველა დანარჩენ კოლეგას ერთნაირად უპერსპექტივად მიიჩნევს. ეს ნიჰილიზმი თავად სააკაშვილის პარტიაშიც არ ესმით. სხვა ოპოზიციონერებს სანიკიძის ცვალებადობა უფრო საინტერესო საკითხად მიაჩნიათ. ქართული ოცნება კი პოლიტიკური მრწამსისა და პრინციპების ცვლილებების ოსტატს თვით შეფასებას უწონებს. როგორც ირკვევა, გუბას სანიკიძის პოლიტიკურ გემოვნებაში მხოლოდ პატიმარის სააკაშვილი ჯდება. ერთ-ერთ ტელეეთერში მიწვეულმა სანიკიძემ დანარჩენ ოპოზიციას განულებული უწოდა და ირწმუნებოდა, რომ მათი ნაწილი ხელისუფლებასთან თანამშრომლობს. ბრალდებული და მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტია ის ერთადერთი, ვის სანდოობაშიც ოპოზიციონერს ეჭვი არ შეაქვს. ნოლების პარადია რა. ჩემ თავსაც გულისხმობ, იქა კაცო, ვინმეს კინო ეწყვი. ანუ ზეროა დღეს ოპოზიცია? რა თქმა უნდა. მეც, მე ვიღაცა მეტი დოზით, ვიღაცა ნაკლებ დოზით. დანამდვილებით ვიცი ძალიან ბევრი თანამშრომლობს ხელისუფლებასთან. ერთ კაცში ვარ ბოლომდე დარწმუნებული 100%-ით, რომელიც ამ ხელისუფლებასთან შეკრული არ არის, ეს არის მიხეილ სააკაშვილი და მის თანამებრძოლად თვლი თავს. წარსულის გამოცდილებაზე დაყრდნობით ოპოზიციას გუბას სანიკიძისგან შეურაცხყოფა აღარ უკვირს. სტრატეგია აღმაშენებელში კრიტიკის პასუხად განმარტავენ, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ხელისუფლებასთან თანამშრომლობა შესაძლებელია. გირჩიკის სანიკიძის ამ განცხადებას მისთვის დამახასიათებელ ცვალებად განწყობებს მიაწერენ. ბატონმა გუბას სანიკიძემ ქართულ ხალხზე ისეთები ილაპარაკა, რომ პოლიტიკოსებს გვეწყინოს ისაც ჩვენზე ილაპარაკა, მე მგონი საერთოდ უადგილოა. როგორც ჩანს, ბატონ გუბას აქვს ხოლმე ასეთი რაღაცები, როდესაც ემოციურად უყვარდება ხშირად კონკრეტული პოლიტიკოსი ან რაღაცა პარტია. და ვიცით რომ მარტო ერთი პარტიის მართ არ არის ხოლმე ზოგადად. ძალიან ბევრი შეურაცხყოფელი განცხადებები გვახსოვს ბატონი გუბას სანიკიძეს, თავდასხმები არ არის ღირსეული საქციელი და რაც შეეხება თანამშრომლობას, დიახ, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის ინტერესებს, მე თანამშრომლობ ქართულ ოცნებასთან. ოპოზიციის ერთიანობის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას ნაციონალურ მოძრაობაში, სადაც კოლეგის განცხადებას ნიჰილიზმის დათესვად აფასებენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირიქით მა კონსოლიდირებელი როლი შეასრულოს თითოეულმა პოლიტიკოსმა და თითოეულმა პოლიტიკურმა ძალამ, იმიტომ რომ ახლა ოპოზიციური სპექტრი მაქსიმალურად უნდა გაერთიანდეს. მართველი გუნდი იზიარებს გუბას სანიკიძის შეფასებების იმ ნაწილს, სადაც პოლიტიკოსი საკუთარ თავსა და ოპოზიციაზე საუბრობს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სანიკიძე სააკაშვილის პოზიციებს ახმოვანებს. ერთი რაც არის გუბას სანიკიძის განცხადებაში და რაც რეალობას ასახავს, არის ის, რომ ოპოზიცია მთლიანად ჩამოშლილია, არის დეზორიენტირებული. რაც შეეხება გუბას სანიკიძის დამოკიდებულებას სააკაშვილის მიმართ, ეს მით უმეტეს გასაკვირი არ არის. ჩვენ ნახეთ, ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდში გუბას სანიკიძე და ნიკანორ მელია როგორ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს ეთერში, როდესაც ეს იყო პირველი მხილება საზოგადოების წინაშე, როდესაც ჩვენ ნახეთ, რომ ნაციონალური მოძრაობის შიგნით იყო განხეთქილება. ზოგადად სწორი შეფასება მისცა თავის თავსაც და პოლიტიკურ ოპოზიციასაც. და რაც შეეხება, ვთქვათ, სააკაშვილის მიმართ მის დამოკიდებულებას, ეს როგორ გითხრათ, ანუ არის ის ბოლო წერტილი, რომლის იქითაც ალბათ უკვე მინუსი იწყება და ამიტომ ეჭიდება ამ სააკაშვილის ფაქტორს. როდესაც ლაპარაკობს გუბას სანიკიძე, ჩვენ გვესმის მიხეილ სააკაშვილის რეალური სათქმელი. როგორც ჩანს, ეს არის ის, რაც არის სააკაშვილის პოზიცია ზოგადად ოპოზიციასთან და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან, მათ შორის მელიასთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში დღეს ისიც თქვეს, რომ გუბას სანიკიძის მიერ გაკეთებული როგორც ეს უკანასკნელი, ისე სხვა განცხადებები არა ქვეყნის, არამედ მხოლოდ პირადი ინტერესებიდან გამომდინარეობს.